ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და მეორე ნაწილი ძალიან საინტერესო იქნება. დათო დღეს ჩვენთან ერთად არის მეორე ნაწილში გადაცემისა თამარ და აკაკი პაპავების არგენტინული ბიბლიოთეკა და არქივი ქართული ემიგრაციის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი სიძველე საცავი გახლავთ, რომელიც დღემდე ნაკლებად არის ცნობილი ქართული საზოგადოებისთვის. მისი ძირითადი ნაწილი აქამდე არგენტინაში ბუენოს-აირესთან მდებარე ქალაქ ლომას-დე-ზამორაში თამარ და აკაკი პაპავების შვილიშვილების გულნარა და სალომე ჭეიშვილების ოჯახში ინახებოდა. მცირე ნაწილი 1997 წლიდან იმყოფებოდა საქართველოში. და ჩვენ გვინდა რომ დღეს უფრო სლად გავასწროთ ჩვენს ტელემაყურებელს ეს საბავშვო. კი ბატონო, მაშინ მოვიწვიოთ სტუმრები. ეს არის ბუბა კუდავა, ისტორიკოსი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი და პაატა ნაცვლიშვილი, ჟურნალისტი, ასევე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი. დაუძახოთ სტუმრებს და გამოვკითხოთ. რამდენი არიან? ალე ვიხარე როცა ესე მნიშვნელოვან თემებზე საუბრობთ. ხალხი, კლასიკოსი ხალხი. დაბზანდით? ერთ საუბრში ორივეს ვერ დაგატევთ და აქ დასყევით აბი თიკასთან დაგხსოვთ. ასეთი თქმელი შესაძლებლობა მე მგონი აი თიკასთან პაატა. ეს ვერ შეიძლება იმ შენ გაეკეთე ამ დროს ორივე როგორ დავშვა აქ? არა. თორე ყველა სულ კარგი გამოსავალია რა თქმა უნდა. ყველა სულ თიკასთან ასე ახლოს დომისვლისა როდის გეკეთება. მოკეთა ეს არ ვიცი, მაგრამ ძალიან ტკბილი ინფორმაციით მოხვალით. ესეთ მნიშვნელოვან სიძველთ საცავზე ძალიან დიდი ხანია ესე ვთქვათ არ გვისაუბრია და მათთვის ვინც არ იცის ეს ამბავი და მათ შორის მეც ვარ. კი, უფრო დაწვრილებით გვიამბეთ ამ მნიშვნელოვან მოვლენაზე. რა არის დაცული ამ არქივში, ხო? მოგეხსენებათ 20-იან წლებში და შემდგომად ძალიან ბევრმა ქართველმა დატოვა საქართველო, სხვა სფეროში მოღვაწეობდა ეს ხალხი პოლიტიკაში, კულტურაში, ბიზნესში. და ბოლოს ძალიან გაიფანტნენ მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. მოხდა ისე, რომ ქართველთა დიდი ნაწილი მოხდა არგენტინაშიც კი, თქვენ წარმოიდგინეთ. და მათ ეგონათ სულ რამდენიმე თვით, მაქსიმუმ რამდენიმე წლით დროებით და მოხდა ისე, რომ ნაწილი მართლა დროებით, მაგრამ ნაწილი შერჩა და შერჩა. ერთი ასეთი გამორჩეული ოჯახი, არა მარტო არგენტინულისათვის, ტომასთვის, არამედ ზოგადად ემიგრაციისთვის გამორჩეული ოჯახი იყო თამარ და აკაკი პაპავების ოჯახი, ცნობილი ოჯახია, მწერლები, საზოგადო მოღვაწეები, პოლიტიკოსები, ძალიან აქტიურები ემიგრანტულ ცხოვრებაში. და მათ დაუგროვდათ ამ წლეულების განმავლობაში ჯერ ევროპაში და შემდეგ არგენტინაში ცხოვრების დროს დაუგროვდა ძალიან დიდძალი მასალები, მდიდარი ბიბლიოთეკა და არქივი. მაშინ არ იყო ინტერნეტი, არ იყო თანამედროვე კომუნიკაციის საშუალებები და ბევრი რაღაცა მიმოწერით გვარდებოდა და აი ეს უნიკალური მასალები, ხელნაწერები, პირადი ბარათები, ფოტოები, რაღაცა ძალიან ესეთი უნიკალური რაღაცა იყო ამ ოჯახში უკანასკნელ დრომდე. პირველად ამ ოჯახის შესახებ ქართულმა საზოგადოებამ გაიგო 1978 წელს, მაშინ როდესაც მსოფლიო ჩემპიონატი იყო იქ არგენტინაში, ქართველი ჟურნალისტები იყვნენ ჩასული. შემდეგ რეზო თაბუკაშვილის ფილმი გვახსოვს, იქ ჩავიდა და სიონის საკურთხევლის გადასაფარებელი გამოატანა ამ ოჯახმა, რომელიც დიდ ფასად შეიძინა ემიგრაციაში. და შემდეგი უკვე იყო ბატონი პაატა ნაცვლიშვილი, რომელიც 1997 წელს ეწვია ამ ოჯახს და ერთი ადამიანი რასაც მოერეოდა. რასაც მოერია წამოიღო და მას შემდეგ 15 წლის განმავლობაში იგი და 5 წლის განმავლობაში უკვე მეც და ჩვენი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ვცდილობთ, რომ დანარჩენი ძირითადი ნაწილი ჩამოგვეტანა საქართველოში. აი, ბატონოს ვკითხო, ეს წამოღების პროცესი თვითონ ეგ ძალიან რთულად ელევიან ხოლმე ეგეთ რაღაც საგანძურს, ხო? და გადმოტანასაც მე როგორ პროცესი თვითონაც საინტერესოა, როგორ მოახერხეთ რაღაც საცავში. მაშინ ხო ადვილი არ იქნებოდა ახლა მაგის წამოღება, ხო? აი, საცავი აი ბუბას ნანახიაკის სხვაზე ხოდათ ყველაფერი შვენივრად დაბინავებული სხვათა შორის, აი მხრივ რა ვთქვა, თავიდან მოშორება ვინმეს რამეს უნდა და ასე არ იყო. მაგრამ ეს იყო ანდერძი აკაკის, თამარის თავის დროზე, ცდილობდნენ რომ 60-იან წლებში ეს უნივერსიტეტისთვის გადმოეცათ, მაგრამ ნუ ვერ მოხერხდა მაშინ ბევრი რაღაცის გამო ამის გაკეთება და აი ეს ნაწილ-ნაწილ როგორც შეეძლოთ, ყველას თხოვდნენ ამის გაკეთებას. ნუ თავარი რაც იყო ის თავარი საგანძურის გადასაფარებელი სიონისა, გახსოვთ ეს ფილმში ყველაფერი აჩვენებია, როგორ შეელია, რა თქმა უნდა, ცრემლით შეელია. და რეზო თაბუკაშვილმა ეს ყველაფერი გააკეთა, ჩამოიტანა. აი შემდეგ, როდესაც მე მომეც ამის საშუალება, რომ იქ ჯერ მემუშავა, მენახა, აღმეწერა, რაც შეიძლება და რომ აღწერო, ძალიან ბევრია. და ნუ ჩავთვალე, რომ რაღაცების ამოღება საშური იყო, თქვათ, იქ პირადი წერილები იყო, რაღაც რომაკიძის უცნობი ნოველა აღმოჩნდა, რაღაცა ეს ყველაფერი.
მართლა ძნელი იყო, იმიტომ რომ ერთი კაცი ვარ წასული, ჩვეულებრივ ტურისტად, ლონდონი, ვენა, რაღაც ჰავანა, 1000 რაღაცა გზაში გასავლელი გამოსავლელი და თან მაგის ჩაბარება რა არის ეხა გული რო გისხდება. აი მე ჩამოვთვლი რასეა საუბარი ხო დაახლოებით. ექვთიმენ თაყაიშვილის, გრიგოლ რობაქიძის, ვიქტორ ნოზაძის, მიხაკო წერეთლის, კონსტანტინე გამსახურდიას, არჩილ ჯორჯაძის, ნოე ჟორდანიას, აკაკი ჩხენკელის, სხვადასხვა და კიდევ ბევრი რამ არის. ეს არის მათი ნაწერები, ეს არის პირა მიმოწერა, ეს არის ფოტოები, ეს არის ციგნები უნიკალური. ეხლა ლევანი გვახდა თაქთაქიშვილი, აი როდესაც ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე და აქ ყოფილა ქართული წიგნები დაცული და მე მეგონა მე ვიცავდი ქართულ წიგნებს ხუბრა კიდევაც. და როგორ გონიათ აი მაინც ყველა არქივშია რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ აი აქ რა აღმოაჩინეთ ისეთი აი ძალიან მნიშვნელოვანი, რამაც გაგაოცათ არ ელოდებოდით ან და აი რაღაც განსაკუთრებული მნიშვნელობისა. ისეთ რა აღმოჩენები ალბათ ყველას თავის დარგში ელის, იმიტომ რომ მრავლის მომცველი არქივი გახლავთ, ყველა თავისას აღმოაჩენს უეჭველად. ჩვენ უკვე რაღაცები გამოვეცით, მაგალითად გამოვიდა რობაქიძის უცნობი ნოველა დათომეცის ეროტიკული ნოველა, პირველი ეროტიკული ნოველა ქართულ ლიტერატურაში საერთოდ. შარშიც გაეხვია. შარშიც გავეხვიედი აქ. მე ერთებს რო გონიათ რომ თვითონ მათგან იწყება ეროტიკა ქართული. გრიგოლ რობაქიძე როდის ქემდა მაგრამ. როდის 59 წელს. მე გამოვეცით ჩვენ უკვე ექვთიმე თაყაიშვილის წერილები, გამოვეცით რობაქიძის წერილები ამ ოჯახს. აი ახლა მიხაკოზე იყო ლაპარაკი, მიხაკო წერეთელს მალე გამოვა ძალიან აი კონფერენცია გვაქვს თვის ბოლოს. გამოვა მიხაკო წერეთელის წერილები, გამოვა სამსოფლის ხალავას წერილები, ნოზაძის წერილები მზადდება გამოსაცემად. ეს ყველაფერი ბუნებრივია შემოვა სამეცნიერო მეუქცევაში და უამრავი აღმოჩენა ელოდებათ აი თითოეული დარგის თითოეული პიროვნების კვლევას. თვითონ ეს პროცედურა ხა 23 აპრილიდან 5 მაისამდე იყო ეს ექსპედიცია ხო ეროვნული ცენტრის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის და თვითონ ეს პროცესი როგორ მიდიოდა იმის შესახებაც რომ მოგვიყვეთ. დიახ, მოკლედ მე გითხარით ჩვენი 15 წლიანი ცდელობის შესახებ და ბოლოს არ შემიძლია დიდი მადლობა საგანგებო მადლობა არ გადაუხადა კომპანია ჯეოსელს და მის მაშინდელ ხელმძღვანელს ბატონ ოსმან თურანს, რომელთა თანადგომითაც მოხერხდა ჩვენი ჯგუფის გამგზავრება და აი ამ მასალების შემდეგ ტრანსპორტირება საქართველომდე. ჯგუფის იქ ჩასვლას ჰქონდა შემდეგი მიზანი, რომ ცხადია ეს არ არის აი ეს გამზადებული არქივი ბიბლიოთეკა აქ ერთ კუთხეში, რომ შეკრა და წამოიღო საქართველოში. იქ არის ძალიან ბევრი მასალა, რომელთა ნაწილი არ არის სასურველი რო იყოს, არ არის სასურველი მათი გადმოტანა იქ გაიხსნა საქართველოს საელჩო, მაგალითად არგენტინაში პირველი თუ მეორე საელჩო გაიხსნა, მეორე საელჩოა ლათინურ ამერიკაში დიახ და ბრაზილიის შემდეგ და რაღაცეები თქვათ გადავარჩიეთ ჩვენ საელჩოსთვის მიზანშეწონილია იქ იყოს ვინაიდან აქ გვაქვს თქვათ მსგავსი ლიტერატურა. რადგან არ გაიგოს კაცო. იყო კიდევ ისეთი მასალები, მათ შორის თქვათ მემორიალური ნივთები, რომელიც თქვათ ოჯახს ვერ წარმოედგინა თუ ჩვენთვის საინტერესო იქნებოდა და იქ ადგილზე საჭიროა მის გადარჩევა, ოჯახთან შეთანხმება. ანუ ის არის ხანგრძლივი სამუშაო პროცესია. შემდეგ იყო ესეთი სირთულე, რომ არგენტინის კანონმდებლობა კრძალავს ქვეყნიდან გავიდეს საუკუნეზე მეტი ხნის ლიტერატურა და ძალიან ბევრი იყო ასეთი. იყო ფორმალური საკითხები მოსაგვარებელი და ბოლოს საქართველოს საელჩოს თანადგომით მოხერხდა. ვინ არის ჩვენი ელჩი? ჩვენი ელჩი იმჟამად გახლდათ ბატონი სანდრო ლაცაბიძე, რომელიც ახლა კანადაში გახლავთ ელჩი და მას შემდეგ რაც ეს პროცესი დასრულდა, თუმცა ნუ თანადგომა ქონდა მისგანაც ბატონ გელა სეხნიაშვილი გახლავთ ახალგაზრდა. აი ექსპედიციის წევრები ვინ იყო? იმიტომ რომ ყველას მიუძღვის ხა თავის ეწვილი ცხადია, ხო? ხო, რამდენი კაცი ჯგუფი რამ ხელმძღვანელი. ხარგლენად მაინც აგეყვანეთ, კაცო. ესპანურის გარდა არგენტინაში არავინ არ იცის არც ქართული იციან და ესპანურის გარდა ქართული იციან. ჩაგივარდა კოლკატაში. მოკლედ ჩვენ საქმე გაგვიადვილდა იმ თვალსაზრისით, რომ ჯგუფის წევრები გახდით ბატონ პაატა და მე, მაგრამ რამდენიმე ადამიანი თავიანთი სურვილი და თავიანთი ხარჯებით შემოგვიერთდა, თავიანთი ინსტიტუციების დახმარებით, ასე ვთქვათ, ეროვნული ბიბლიოთეკა შემოგვიერთდა. თავიანთი ფუნქციებით, კოჩა საითიძე იყო ჩვენთან ჯგუფში, იყო ბატონი ტარიელ გვალია, კახა შენგელია და იყო საზოგადოებრივი საითიძესაც არ გავახსენდი, ხო? კოჩას იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯგუფი ვახოსანაიას ხელმძღვანელობით, რომლებმაც პატარა ფილმიც მოამზადა აი ამ ჩვენ წასვლაზე და ეს ჩვენი ჯგუფის შემადგენლობა ძალიან კარგი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ორი კაცისთვის მართლა ძალიან დიდი იყო იქ საქმე და ნუ ადვილად გავართვით აი ესე ერთობით ამ საქმეს.
და განსაკუთრებული მადლობა უნდა უთხრათ ოჯახს, რომელმაც უკვე ათეული წლების განმავლობაში ეს ოჯახი არა მარტო აგროვებდა, არამედ ინახავდა იმ მომენტისათვის, როდესაც დადგებოდა შესაფერი სიტუაცია, რომ ეს გადმოცემოდა საქართველოს და ერთი ერთეულიც კი არ ქონდა მოკლებული, ესე რუდუნებით იყო შენახული. ძალიან გაუჭირდათ შელევა, ვთქვათ, ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ქონდათ პატივი მათ ესენი შვილიშვილები არიან, რომლებიც არაჩვეულებრივად ლაპარაკობენ ქართულად, ქონდათ პატივი, რომ აღესრულებინათ თავიანთი წინაპრების ანდერძი. მისაღა ცოტა ბანალურად შეიძლება შეგეძლოს ჩემი კითხვა ამდენი რაღაც ვთქვით, მაგრამ თვითონ პროცესი გადმოტანის როგორ ეს ხო ძალიან ისეთი რთულად გადმოსატანი ძველი ნივთებია ბოლო რაღაც საცავი ხო აი როგორ თავის დროზე წამოიღე ნიმა ყველაფერი დიახ ესე კბილებით როგორ შემეძლო ზოგი ჩაუბარე ზოგიზე დავიკიდე ზოგი რაღაცნაირად და ეხლა უკვე ეს ორგანიზებული იყო კომპანიასთან ჰქონდა ურთიერთობა აი სწორედ ამაში ძალიან დაგვეხმარა ჯეოსელი და ის დაფინანსება რომელიც მან ამ საქმისთვის გამოყო სპეციალურად და მართალია კი ვინერვიულეთ, იმიტომ რომ იყო ლაპარაკი თვითმფრინავით, გემით, აზღვევა, ნუ 1000 პრობლემა მაინც არის, მაგრამ ლამაზად ჩალაგებული ჩამოვიდა ხელნაწერთა ცენტრში და მე კი ვზიდეთ მეტაობამ ჩვენი საკუთარი მხრებით ეს ყველაფერი. მე სასიამოვნო პროცესი იყო უკვე. სხვათაშორის ძალიან ბევრი ბიუროკრატიული დაბრკოლება შეხვდა მას, იმიტომ ეს არ არის თქვა სტანდარტული ტვირთი, ხომ ეს არის ბიბლიოთეკა და არქივი, ხო, რომელსაც თავის სტატუსი ჭირდება ნება. ეს ბიუროკრატია სად მუშაობდა? იქ თუ აქ? იქ დიდი ბიუროკრატია. ქვეყანა რო გააგაკ რაღაცა ხა ეს მაგრამ ჩვენთანაც საზღვრის გადმოკვეთისას საჭიროა შესაბამისი დოკუმენტაცია და ნუ ძალიან ბევრი სახელმწიფო უწყება დაგვეხმარა, როგორც კი იგებდნენ რომ აი ესეთი საქმეა, მაქსიმალურად გვეხმარებოდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროც და შესაბამისი სხვა სამსახურები. იცით რა მაინტერესებს? ეხლა გარკვეული არქივი მეც ჩავაბარე კინოს და თეატრის მუზეუმს და რაღაცაზე რაზეც გული მეთანაღრებოდა, ვთქვათ, ფოტოები გადავიღე, რაღაცის ქსეროქსი გავაკეთე და აი რაღაცა ესეთი დაიტოვეს, ვთქვათ, სამახსოვროდ, იმიტომ რომ რაღაცების შელევა თუნდაც ფოტოსი ძალიან რთული არის. რაღაცები მაშინ თავად გადაიღეს საიტის ჩასვლაზე. რაღაც სურათები არის ესეთი, რომელიც ნუ ოჯახისთვის მართლა ძალიან ძვირფასია და ესენი თავად იქ მაშინ ფერადი ქსეროქსები რაღაცებს თბილისში ჯერ კიდე არ იყო ასეთ დონეზე ეს ქსეროქსები გადაიღეს თავად და ესენი ასლების სახით გამოგატანეს დიახ და რაც შეეხება თქვა იქ ხელნაწერებს და რაღაცა ისინი ჩვენ თვითონ ურჩიეთ რომ ჯობია ესენი დაცული იყოს კარგად თუ ასლები იქით გაიგზავნება ამ ხელნაწერების შემდეგ და ფოტოები დაიტოვეს. რა მაინტერესებს? აი ამ არგენტინელი ქართველების მეცენატი იყო მერაბიშვილი გვარად. არა, მერაბიშვილი გახდა გამოცემების მეცენატი. ავთანდილია თქვა, რომელმაც გამოცვა ნოზაძის ციგნი, მაშინ ნოზაძე არგენტინაში ცხოვრობდა, სხვათა შორის პირველი თავმჯდომარე სათვისტომოსი ნოზაძე იყო. მე შტატებში გადავიდა რა? მე ესპანეთში წავიდა. მე ესპანეთში წავიდა, მე საფრანგეთში. რესტორანიც ქონდა თუ რა? აი მერაბიშვილზე იძახი, არა ეს სხვა მერაბიშვილია. ეს იყო მე ჩილეში გადავიდა, სანტიაგო დე ჩილეში იყო. მერაბიშვილი გადავიდა ჩილეში, ხო? ავთანდი მერაბიშვილი გადავიდა. იქ დაბეჭდეს ვეფხისტყაოსანის. იქაც და ბუენოს აირესში, მაგრამ საფასი მისი იყო. საფასი მისი იყო, ვეფხისტყაოსანი კი არა. გადაიხადა. ის განკითხვანი ვეფხისტყაოსი და ნოზაძე. ვეფხისტყაოსი თავად არა. ვეფხისტყაოსანი ათარგმნია მან გუსტავო დე ლა ტორეს და აი ის გამოცა მან სანტიაგოში. ძიმას გაუხარდება ეგ ამბავი. წაიყვანა და აჩვენა საბჭოთაში ეთამაშებოდა. ფეხბურთელებს წაიყვანა თავის მე შემესხი აჩვენა და მეტეოროლოგი გაგიჟდა ეს კაცი. ყველაფერს დავაფინანსებ. ამ ხალხის თავარ წიგს როგორ დავაფინანსებ? აჩვენა არგენტინა ეთამაშებოდა საბჭოთაშიც და ესენი ისტუმრა, 62-ში ისტუმრა ყველა ესენი კარიკაში თამაშობდნენ, მაშინ წაიყვანა ესენი ყველანი ქართველები თავისა თავაზაშვილი იყო ესენი ყველანი წაიყვანა 4 კაცი თავისნა ჟორას იჭინავაიყვი თავისან ესენი ყველანი წაიყვანა სახლში და მე ესენი დიდხანს ყვებოდნენ რა და როგორ ნახეს. ასე ეყვება რეზო ჩხეიძე, სხვათა შორის ძალიან საინტერესოდ ისიც ისტუმრა სახლში და აღმოჩნდა რეზოს მამის ნაცნობი. ეს დიაჩიანელის ნაცნობი აღმოჩნდა ეს ავტომერაბიშვილი ხო და მე იმის კვალი გვეკარგება ხა იმასაც ვეძებ სხვათა შორის იმასაც კარგი არქივი უნდა კონდეს მაგრამ ვეძებ ჩვენ მის კვალს და შეიძლება რაღაცნაირად დავდგეთ კიდევ მე რატომღაც გონია რომ ამერიკაში გადავიდა მე არ ვიცი არა ამერიკაში არა ჩილეში გარდაიცვალა მეუღლე ყავდა ბელგიელი ურთიერთობა ქონდა რაღაც კონგოს ბელგიის მეუღლის ფული ქონდაო ხო ესეთი რაღაც მახსოვს მეუღლის ფულიც ქონდა დიახ აი ახლა თქვით რომ ეძებთ კვალს და კიდევ ხო არ არის ვინმე ესეთი ვინც აი კონკრეტულად ეძებთ იცით მაშინ ესეთი მასშტაბის შეიძლება არ იყოს ნაკლებად ასეთი მასშტაბის არ იმიტომ ეს კაცი ძალიან მდიდარი კაცი იყო გამომცემელი იყო წიგნიერი კაცი იყო და უნდა ქონოდა მას იქ ერთი მხრივ ბიბლიოთეკა მეორე მხრივ ალბათ ხელნაწერებიც და ბევრი რამ რაც თქვა შეიძლება მე წიგნებად იქცა მასა ხელნაწერებად იდოს იგივე გუსტავო დე ლა ტორეს ხელნაწერი შეიძლება ძალიან საინტერესო იყოს და არ ვიცით ხო აი ეს მისი შეკვეთით ამ ჩამოიყვანა მან მოიწვია მან აჭამა ასვა და ეს გუსტავო ნოზაძეც მე მგონი ჩაიყვანა რომ შვილებისთვის ესწავლებინა ქართული შეიძლება ვწდები
მაგრამ ასე არა ვიქტორ ნოზაძე არა ვიქტორ ნოზაძე საყვა ტალღას პაპოების ტალღას საყვა და ამ ემიგრაციას გაერიდა ევროპას ვიქტორ ნოზაძე და ყველა ის მეორე მსოფლიო ომის შედეგებს გაერიდნენ და ჩავიდნენ არგენტინაში და ისე ზოგადად არგენტინაში მოხვედრა რაღაც არა მაშინ ყველაზე ისინი ვინც გერმანელების თანამშრომლობაში მეჭმიტანილები არგენტინა იღებდა არა მხოლოდ მათ არამედ გერმანელებსაც კი იმიტომ ერონის არგენტინა იყო გახსნილი აინცი აბა ვინ არის ძიმა რა გონი თეთრები რო არიან ისე რატო არიან ეგ არის აური ერთ ქვეყანა გაიხსნა მაშინ ყველასთვის არგენტინის ერონის პერიოდი იყო ერონის პერიოდი ამიტომ იღებდა ესე იგი იქ იმალებოდნენ ერონი სხვათა შორის ხაზი უნდა გაესვას იმას რომ ფაქტობრივად ეს არის რა ვიცი მე სხვა არ მახსენდება ასეთი ყველაზე მდიდარი არქივი და ბიბლიოთეკა კერძო კოლექციებს შორის თუ არ ჩავთვლით თქვა ლევილი რომელიც კერძო კოლექცია არ იყო ცხადია ხო აი ემიგრანტების ნუ სხვადასხვა მიზეზები ქონდა ზოგი არ ინახავს თქვა არქივს ზოგისთვის ბიბლიოთეკა ისეთი ფასეული არ არის როგორც სხვათათვის და მე თაობებისთვის რაღაც უნიშნელო ხდება ხოლმე ხშირად და არ აქცევენ ყურადღებას ესეც როგორი შემდგომი თაობა გექნება გააჩნია თქვა რამდენად ვთქვათ ხანდახან იცვლის ოჯახი ადგილმდებარეობას მიწაღება ეზარება შემდეგ ნადგურდება ნუ აი ყველაფრის გათვალისწინებით ეს არის ყველაზე მდიდარი კერძო კოლექცია ქართულ ემიგრაციაში თუმცა ეს ორჯერ განადგურდა ერთხელ ჰამბურგში დაიბომბა და მერე გაძარცვეს და აღადგინა რაღაცები კიდე მერე გაძარცვეს ორჯერ განადგურებული ბიბლიოთეკა კიდე თავიდან მაგის ყველაფერზე კიდე კარგად არის ოჯახი სპეციალურად იწერდა და იძენდა საქართველოსთან დაკავშირებულ ლიტერატურას მათ შორის სხვათა შორის ბიბლიოთეკიდან ფასეულია აი რამდენიმე კატეგორიის მასალა ერთი არის თქვათ საქართველოში ან რუსეთის იმპერიაში გამოცემული საქართველოს და კავკასიის შესახებ არსებული ლიტერატურა, რომელთა ეგზემპლარები ხშირად არც ერთ ქართულ ბიბლიოთეკაში არ არის, იმიტომ რომ გარკვეულ წლამდე, მე-19 საუკუნის გარკვეულ პერიოდამდე არ იყო სავალდებულო თბილისის ბიბლიოთეკაში წიგნის გაგზავნა რუსეთის იმპერიის მასშტაბით დაბეჭდილი წიგნებისა. ასე რომ ამის გამო რამდენიმე ათეული და შეიძლება ასეული წიგნი არის აი ამ კოლექციაში ისეთი, რომელიც ჩვენთან ბიბლიოთეკებში არ არის. მეორე არის ემიგრანტული ლიტერატურა. ემიგრანტული ლიტერატურა. ჩვენ ადრე ნუ ესეთი შაბჭილება ქონდა, რომ გამოდიოდა რაღაცა, ვთქვათ, წელიწადში რამდენიმე 10, 20, 30 გამოცემა, მაგრამ მას შემდეგ რაც მე პირადად კარგად ჩავიხედე ამ ლიტერატურაში, ხო აღმოჩნდა, რომ რამდენიმე ათეული კი რამდენიმე ასეულიც კი გამოდიოდა ყოველწლიურად, ნუ აღარაფერს ვამბობ პერიოდიკაზე, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით გამოდიოდა. დღეს უკვე პრობლემა ამ ლიტერატურის შეგროვება, ხო, იმიტომ ისინიც ანალოგიურად სავალდებულო ეგზემპლარებით არ იგზავნებოდა ქართულ ბიბლიოთეკებში, ხო და შეიძლება ზოგიერთი ნომერი, ზოგიერთი წიგნი კი იყოს კერძო კოლექციებში, მაგრამ კვლევარსო დაჭერდეს დღეს ვერ მოიძიოს. და შემდეგი ეს არის თქვა თვითონ აი ოჯახის წევრების გარკვეული მინაწერები, კომენტარები, ჩანაწერები აი მინდვრებზე გაკეთებული. რატომ მეორე დააგდო მიხა კოწერეთელის წიგნი უკვე დღეს? რაღაცას ნიშნავს ეხლა. რაღაცას ასირიოლოგიაში 200 მიიღებს. მიხა კოშორიდან. ასირიოლოგიაში ჩაიჭრები. აი გული მიმიწევს შუმერებისკენ რა. ეხლა თქვით რომ ძალიან ხშირად არ არის ეს საუბარი და მნიშვნელობაზე დათო შენს გითხარი ეხლა ორი სიტყვა მნიშვნელობაზე ამ არქივის მნიშვნელობაზე საერთოდ. პაატას დამსახურება ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჯერ კიდევ როდის დაგვიბრუნა ჯერ სახელი პირველ რიგში ალექსანდრე სულხანიშვილის მეტსახელად შუშუ მაგარი კაცი იყო აი დაუღალავი მებრძოლი მარჯვენა ხელი იყო ქაიხოსრო ქაკუცა ჩოლოყაშვილის აი მარჯვენა ხელი იყო ძალიან მაგარი მოვლენა რომელმაც ძალიან დიდხანს იცოცხლა და მე დიდხანს არა 18 დღე იცოცხლა და არა ასაკს ვამბობ 94 წლის იყო და საქართველოში ჩამოვიდა და 60-დან 18 დღე ნუ მოესწრო ერთადერთი შეფიცრულია ვინც დაუბრუნდა საქართველოს რომელსაც მთელი სიცოცხლე შეწირეს ფაქტიურად ამაზე ოცნებობდა და ისა რა ქვია მისი ხანჯალით ჩამოიტანე ხო კაკუცას ხმარ ხანჯალი და დროშა ჩამოიტანე კაკუცა ინახებოდა იმას დროშა ის ძალიან სევდიანი ამბავი ფათაშორის ამ კაცს არ გვატანდნენ დიმა მაშინ ექიმები არ გვატანდნენ ესა გზაში მოგიკვდებათო და არანაირი უფლება არ აქვს გაგატანათო ნუ ყველაფერზე ხელი მოუწერეთო ჩვენ პასუხს ვაგებ და სადაც იქ დავმარხავ და რაღაცა რაღაცა და ჩამოვიდა და მე იმ ექიმებს ველაპარაკეთ ისე სან-ფრანცისკოში და რა არის ვიცი თუ მაგას მარტო სულიერ ენერგია ქონდა მაგანაც ცოცხლაო ეს კაცი აი 18 დღე რა ხდებოდა აქ რო 18 ხდებოდა ემზადებოდა პარლამენტის პირველი სხდომისთვის პირველი პარლამენტის პირველი სხდომისთვის რომ გადაეცა ეს დროშა მაგრამ სამწუხაროდ ეს ვერ იცოცხლა იქამდე და მისი ანდერძი მე შევასრულე და მე გადავეცი ეს დროშა ხო ეს პირველ სადარ ატარა წარმოვიდგინე ამ ალექსანდრე სულხანიშვილმა აი გასაოცარი ისტორია და მე დაწერა სხვა შორის აღწერა ეს თავის ცხოვრება ესე იგი
ეს შეფიცულების ცხოვრება ტყეღრეში და გამოცემა არ დამოჯება გამოცდა ინტელექტმა ეს მისი მოგონებების არ დამოჯება გამოცემა მისი მოგონებების კი წაკითხული დასამზადებული და ეხლა სიტყვაობაც აქვს მათი ჩემი წინასწორობა აი ხლა რაზე მუშაობს კიდე ცენტრი რა ეტაპზე ზოგადად ხო ნუ ჩამოტანა ერთია ნუ მე ხო ერთი მიზანი როცა მიღწეულია მე დღის წესრიგში დგება მეორე უკვე ხო ჩამოვიდა ეს არქივი მაგრამ ახლა გვაქვს ძალიან დიდი შრომა ჩასატარებელი ამის კატალოგიზაციისთვის ხო ამას დრო ჭირდება მე როცა მოჩება კატალოგიზაცია ცალკე წიგნებისა და ცალკე არქივისა შემდეგ უკვე ხელმისაწვდომი იქნება ნებისმიერი მკვლევარისათვის და როგორც ბატონმა პაატამ თქვა თითოეული მკვლევარი თავისას აღმოაჩენს იქ გააჩნია ვის რა ინტერესებს ვინ რა კუთხით დაიწყებს კვლევას დაგეგმილი გვაქვს გამოფენის მოწყობაც თქვა და ამ მასალების საზოგადოებისთვის ძალიან ბევრი საგამომცემლო პროექტს დაუდებს საფუძველს ეს არქივი რაც შეეხება თქვა სხვა კოლექციებს ალბათ ესეც კონდათ მხედველობაში კითხვისას სხვა კოლექციები არის ცალკეული კერძო კოლექციები არა უკვე ამ მნიშვნელობის ცხადია მაგრამ მაინც საინტერესო და ინდივიდუალურად მუშაობთ თქვა იმ ოჯახებთან თუმცა არ არის გამორიცხული თქვა შემთხვევითი სიტუაციებიც მაგალითად რამდენიმე კვირის წინ გამოჩნდა ინტერნეტ მაღაზიაში სრულიად შემთხვევით ჩვენმა ერთად თანამშრომელმა ყურადღება მიაქცია რომ იყიდებოდა ერთ-ერთი ქართული ემიგრანტის გიორგი კერესელიძის პირადი ბიბლიოთეკის ნაწილი მისი ავტოგრაფებით დაახლოებით 100-125 წიგნი იყო ინტერნეტ მაღაზიაში ხო და ვიყიდეთ ეს შემოს კიდე რა ის კონდეს კიდე და მე ჩვენ მივმართეთ ჩვენს მეგობრებს ბანკი რესპუბლიკა დაგვეხმარა შევიძინეთ ეს და მალე ჩამოვაკიდევთ ეს კოლექცია ნუ ამით ამ მაგალითით იმის თქმა მინდა რომ ძალიან ბევრი რამ არის კიდევ თქვა გაბნეული რომლის ალიკვალი არ ვიცით ესეც გახდა ცნობილი მხოლოდ იმის წყალობით რომ აწერდა ყოველ წიგნს გიორგი კერესელიძე სხვათა შორის შემდეგ ვისგანაც შევიძინეთ გამოვკითხეთ ეს ადამიანი და აღმოჩნდა რომ სადღაც რომელიღაც ბაზრობაზე ჩვენი მშრალი ხიდი რო არის ამ ტიპის ბაზრობაზე შეუძენია რამდენიმე ასეთი წიგნი თქვა 20-30 და შემდეგ ყურადღება მიუქცევია ამ ავტოგრაფის მიხედვით შემდეგ სადაც ხდებოდა აგროვებდა საინტერესო არა მხოლოდ ეს ლიტერატურა რომელიც შეიძლება ნამდვილად უცხოურია ძირითადი ნაწილი და შეიძლება დიდი შანსია საქართველოში არ იყოს ეს ერთეულები არამედ მნიშვნელოვანია იმითაც რომ ამით იკვეთება იმ ქართველი ემიგრანტის ინტერესთა სფერო რა სახის ლიტერატურას ეცნობოდა რას აგროვებდა აი ესეთი ძალიან ბევრი კიდევ არის ოჯახები რომლებსაც ვერ წარმოუდგენიათ შეიძლება სულ გქონდეთ რაღაც 10-20 ერთეული სახში არქივი ერთეული რაღაც ან რამდენიმე ათეული წიგნი და ვერ თვლით შეიძლება არ თვლიდნენ რომ ეს მნიშვნელოვანია და ხშირად გქონია ასეთი შემთხვევები თქვა ოჯახის წევრებთან ეს რაში გაინტერესებს თქვა ეგრეა ნაბავშვაშოს ქართლში სოფელში იყონის ძალიან დიდი მოედგინე რა სუპრა სვავდნენ და წიგნი იდო იქვე და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახის წევრებთან ურთიერთობას, პირად ურთიერთობას, ნდობის მოპოვებას და მათ დარწმუნებას, რომ ასეჯობია ამ მასალისთვის. მაგალითად, ცნობილი ქართველი სამხედრო მოღვაწე გიორგი კვინიტაძე, ხო, მისი ქალიშვილი ნანო კვინიტაძე ცოცხალია, 90 გადაცილებულია, არაჩვეულებრივი ქალბატონია. რამდენჯერმე მან მოგცა საარქივო მასალები გიორგი კვინიტაძის, მისი პირადი არქივი ჩვენთან არის დღეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული და ერთ-ერთი სტუმრობისას პარიზთან ახლო მდებარე ქალაქ შატუში ცხოვრობს ერთ-ერთი სტუმრობისას შევამჩნიე რვეულები შეკრული რვეულები კიბის ქვეშ და ეს რა არის მეთქი და ესო ის მოგონებები არის მისი შეკრული გიორგი კვინიტაძის მოგონებები რომელიც გამოცემულია მაგრამ ხელნაწერის მაინც მნიშვნელობა აქვს იმიტომ ნასწორებია რაღაცები შეიძლება გამოცემაში არ შევიდა რაღაცები გადახაზულია თვითონ მუშაობის პროცესია საინტერესო ხო დამჭირდა დაახლოებით 1 წელი დარწმუნება იმაში რომ ჯობია ეს დროულად დავაბინო პორციობით გვაძლევდა და ბოლოს ნუ დავპირდი და შევასრულეთ ეს პირობა რომ უკლებლივ ყველა როლს გადავიღებდით და დიგიტალურ ასლს გაუგზავნიდით და ნუ აი ამით იმის თქვა მინდა რომ ხშირ შემთხვევაში ნუ ოჯახის წევრები ვერ ელევიან ან უბრალოდ ავიწყდებათ ან ხო ისეთ მნიშვნელობას არ ანიჭებენ ხო ხო კი ეს არგუმენტიც იყო ეს ხო გამოცემული რამდენი მაქვს მე
ამოჩენაზე რო გითხედი, მე მინდა ერთი ბოლოდინი გავაჩინო დათო, საინტერესო ბოლოდინი. ეს არის თამარის მოგონებები. ხო, ბევრი წავიკითხავს თამარ პაპავას. ბევრი წავიკითხავს მე ჩემს და ყველას, მე მემუარები ემიგრანტების და იქ ცხოვრებ ხალხს. ეს მერწმუნე თუ არის უნიკალური, ამ თვალსაზრისით მოიცავს ერთ 50 წლიან პერიოდს და არის კარგი მწერლის კარგად დაწერილი. კარგი მწერლის კარგად დაწერილი 10 დიდი რვეულია, რომელიც ისე მოხდა რომ მე ჩამოვიტარე და მე უკან გაიწვიეს ეს როულები და გავატანე მე სხვას, იმიტომ რაღაცა გაუგზავნე უკვე აკრეფილი მოიჩვენა თუ ამ რაღაც შეიძლება გამოქვეყნება რაღაციჯერ ადრე იყო რაღაცის არ ღირდა და ეხლა მეორე გადმოსერა ისე ოკეანე ამ ყველაფერმა და ამჯერად უკვე ბუბას ამაზე გამახსენდა რომ ოჯახთან ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია, იცით ახლა მე საქმე მქონდა ამათ მშობლებთან ვინც ახლა არიან და ну მათ როგორღაც დავარწმუნდა ეს ყველაფერი წამოვიღე, მაგრამ მე ისე ამ მშობლებმა უკან გაიწვიეს ეს ყველაფერი. ეგ რო ის არის როგორ ატუხებდა და ეს ყველაფერი ცოდოა დასაკარგო. ამის დაკარგვა რა თქმა უნდა რედაქტირება უნდა, რა თქმა უნდა რაღაც ამოღება მართლა ღირს რომ არქივში კი იყოს, მაგრამ არ გატირაჟდეს. მაგრამ ეს რო არ გამოიცეს არ შეიძლება. უკვე მომზადებულია ფაქტობრივად ეს გამოსაცემა და ეს მოლოდინი მინდა თამარ პაპავას მოგონებების გამოცემის მოლოდინი მინდა გავაჩინო, დიახ. არის უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ. მომავალებს დიდი მადლობა გადავიხადოთ საჯარო ესეთი. და მოკითხვა შეიძლება ნახონ და ალბათ ნახავენ. კიდე რა მინდა თქვა ხა ვინც გვიყურებს, აი საუბრობე ხო ხალხი რომელიც ამით არის დაკავებული, თუ რამე გააქვთ, რა ვიცი, აუპიგდით თქვენ თვითონ და შეიძლება რაღაცა ისეთი აღმოჩნდეს იქ, რაც თქვენ არ მიგაჩნიათ დღეს რომ განსაკუთრებულია და შემთხვევები სამწუხაროდ როდესაც ოჯახის წევრები ანადგურებენ, ხო აი ეს ყველაზე ის არის ადგილი არ აქვს რაღაც ისეთი ცნობები არასასურველი და პირა წერილებს და ასე შემდეგ და შეიძლება ეხლა საჩოთი რო იყოს რაღაცა, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ რომ 100 წლის მერე და 200 წლის მერე ძალიან ძვირფასი მასალაა და უკვე საჩოთი რო მომენტები უკვე ისეთ თან ბოლო-ბოლო ეხლა თუ პუბლიკაცია იქნება მათი იმის გარეშე ხო არც გამოქვეყნება ხო ეს ნებართვის. კარგი, თან დიდი მადლობა. ძალიან მაგარ კარგ საქმეს აკეთებთ საჭიროს და ჩვენ ამით დაგემშვიდობებით მეორე ნაწილს ვასრულებთ და ჩვენი გადაცემის მესამე ნაწილში საქონელმოქმედო აქცია ბედნიერი დღეები მაკდონალდსის შედეგად შეგროვილი თანხა კიბოს კვლევის ცენტრს მარტინ დიაბელოფის ლაბორატორიას გადაეცემა. დღეს შემაჯამებელი პრესკონფერენცია იყო და ვისაუბრებთ ჩვენს სულტერთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი ამ თემის შესახებ. თუ ხანი შევიცვალოთ.